ქართული ღვინოს საერთაშორისო ფესტივალზე 8 კომპანიის წარმოებული ალკოჰოლური სასმელი ევროკავშირის ღვინისა და ნუგბარის ყველაზე მასშტაბურ გამოფენაში იღებს მონაწილეობას, რომელიც პრაღაში იმართება. ამასთანავე ფესტივალის ფარგლებში მოწყობილ დეგუსტაცია კონკურსზე კომპანიებმა რჩელთი და ხარება ვერცხლის მედლები დაიმსახურა. ამ გამოფენაში მონაწილეობა ევროპის ბაზარზე გასვლის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. ძალიან წარმატებული გამოფენა იყო ქართული მეღვინეებისთვის, რადგანაც მათ აქ ყოფნის პერიოდში აწარმოეს არაერთი მოლაპარაკება ადგილობრივ ბიზნესმენებთან, რაც თავისთავად დაძრა ძალიან კარგ შედეგს ახლო მომავალში. ჩვენი აქ ყოფნის დროს აქ დაიბეჭდა არაერთი სტატია, რომელიც ნათლიმაჩვენებელია იმის, რომ ქართული ღვინო პოპულარობას ჰპოვებს ჩეხეთში. ძალიან მისასალმებელია ამ ტიპის გამოფენები, რომ ტარდება, რაშიც დიდ ხელშეწყობას სოფლის სამინისტრო იკეთებს. საკმაოდ შედეგიანი იყო წინა გამოფენების და პლუს ამ კონკრეტულ გამოფენაზე არის კონკრეტული ინტერესი ქართული ღვინის, განსხვავებული ღვინის და რამოდენიმე სერიოზული შეხვედრა უკვე გვქონდა.